I slow it down, speed it up. Yeah, I switch the tempo. Just make sure when you bust it back, you pop it like a pimple. I know that's nasty. Ooh, you know I like it. Ooh, you so enticing. Ooh, I'm so excited. Your bitches look the bestest. Ooh, I wanna bite it. I can see it in your eyes. Don't deny it. I know you like it. გამარჯობა, მეგობრებო, მე ვარ გიორგი დანელია, თქვენ უყურებთ ჩემს მორიგ. Მოგონი ძალიან კარგ ვლოგს. Გონი, იმიტომ რომ თქვენ უნდა თქვათ ბოლოს ეს ყველაფერი. Მოკლედ, დღეს არის ესეთი ამბავი. დღეს მივდივარ კახეთში, Red Bull-თან ერთად და ვემზადებით, ვიყოდებით Wings for Life-ის. Wings არის ცეთ ამ თემაზე, შემიძლია გითხრათ ერთი ორი სიტყვით. ეს არის მსოფლიო რბენა, საქველმოქმედო მსოფლიო რბენა, რომელიც იმართება 5 მაისს. მსოფლიო სხვადასხვა წერტილში ერთი და იგივე დროს და ესეთი არასტანდარტულია, რომ სივრის დაწყებიდან 9 საათში იწყებს მანქანა, მარშრუტკა, ბელიკა, სტარტიდან ისევ სიარულს ათვლას კონკრეტული სიჩქარით და სადაც წამოეწევა მორბენალს, იქ ამთავრებს სირბილს. ანუ რეალურად ფინიშის გარეშეა სირბილი რა. ძალიან კარგი წამოწყება, ალბათ ბევრმა თქვენ განმაკიარა და 99%-მა იცით ამ ყველაფერს ისეთები, იმიტომ რომ საქართველოში უკვე რამდენიმე წელია ტარდება და წელსაც შესაბამისად 5 მაისს ტარდება ყვარელში მსოფლიო რბენა და ამასთან დაკავშირებით დღეს მივდივართ კახეთში. იქ Red Bull-ი განცხადებას გააკეთებს, ბრენდ ამბასადორები მოდიან, რომლებიც რაღაც კონკრეტულ აქტივობებში მიიღებენ მონაწილეობას, იქნება გადაღებები, რბენაც და ასე შემდეგ. ასე რომ ნახოთ, იმედი მაქვს რომ საინტერესო იქნება და მგონი რომ საინტერესო იქნება, უკვე საინტერესო იწყება. ეხლა ვიკრიბებით Red Bull-ის ოფისთან და გავაშვებით ყველანი კახეთისკენ. ასე რომ ნახოთ, წავიდა. მოკლედ, იქიდან გამომდინარე რომ ბურთი დაშვებულია, უკვე უნდა რომ დიდი ხანია საბაგურშია. ხოლო დაი ამას ჩავარდე კახანაში. რა იცი რა ხდება. ისე რომ წავიდო, თავს გამოვადგირო, მანამდე გავერთო ხმოდ. გავდება მასკარი. მოკლედ, ჩამოვედით იუსტიციის სასწავლო ცენტრში, რომელიც ძალიან ძალიან ლამაზი ადგილია და სადაც არ ვიყავი, ნამყოფი აქამდე, ძალიან გამიგვიდა. ანუ ხო არის სასწავლო ცენტრი და რაღაც ტრენინგ ცენტრი ასევე არის სასტუმროს. სასტუმროს მომდებით, ხედავთ რომ დიზაინთა ძალიან კარგია, სიმწვანითაც ძალიან კარგია და ასე შემდეგ. Ну, ძალიან კარგია სიმწვანე, ძალიან კარგი ამინდი დაგვთქვა. ჩამოვლაგდით, აგერ ნიკაფეხეშვილი დარბის, ნახე. გაიძრო ეგრევე. შესაბამისად, ახლა ცოტა ხანი დავისვენებთ, ამოვისუნთქებთ, იმიტომ რომ 2 საათი ეგზაში ვართ და შემდეგ შევუდგებით ოფიციალურ ფორმალურ ნაწილს. ასე რომ ნახოთ. ესე იგი, მოведით, დავკოფე ბრეიკდით, დავისვენეთ, ბალახზე გავიარ, გამოვიარეთ და ეხა მიდის, ესე თქვა, არაფორმალური შეხვედრა, დაგეგმის ამბები. ვემზადებით ყველა World Run-ისთვის. ხო, ამ ვიდეოში ვიტყვი ბევრჯერ და ეხაც გეტყვით. არ დაგავიწყდეთ, რომ დარეგისტრირდეთ 5 მაისისთვის აუცილებლად World Run-ზე, რომ ვიყოთ იმდენივე, როგორიც შარშან მაქსიმუმი. და ვირბინოთ ყველამ ერთად იმისთვის, რომ შევიტანოთ ჩვენი ძველი ძერით, რომ ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციაში და მეორეს მხრივ იმ ქვემოქმედებაში, რასაც ეს ყველაფერი ემსახურება. ასე რომ, არ ჩამორჩეთ. ესე იგი, ხარ ეს სიტუაცია, რომ დაიწყო გადაღებები. ანუ ერთი ტიმი იღებს ვიდეოს ბრენდ ამბასადორების, სოფლიო რბენის, მეორე ტიმი რეზი იღებს ფოტოებს. აი, სანდროს იღებენ, ეხლა ალბათ იცით, იცნობთ სანდროზე. ძალიან ახალგაზრდა პატარა მაგრამ ბოლელი, რომელიც თავის საქმეში ნამდვილად cool არის. აი, რეზი 70-200 ტიმენა უტყავს მიზანში. წამო გადავიდეთ ახეთ. რაც შეეხება ვიდეოს, ვიდეოს დგამენ ჯერ ბიჭები, აი
ესეთ სიტუაცია მიდის ნიკუშკასკენ სამზადე. ესე კეთდება საქმე. დედი ფარემ შენს და დაზღეშია. კამერები ეხვევიან, პაპარაცები რამბებშია. ზადვარ, კი ზადვარ. ზადვარ. 1 2 3 3 ეგარი. შედგა. ნიკოშკა, აბა ახლა შენი მოწოდება გვინდა World Run-ისთვის რა. ყველანი უნდა დარეგისტრირდეთ, იმიტომ რომ 5 მაისს უნდა ვირბინოთ თელმა საქართველოს ერთად. ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი. ყველაზე მეტნი უნდა ვიყოთ. შარშან ძალიან ბევრი იყავით და წელსაც ასევე. შარშან იყავით 7000 წელსაც მაგდანი უნდა ვიყოთ და პლუს შეგიძლიათ ეფრანითაც ირბინოთ, რომელიც არ არის აუცილებელი კახეთში ჩამოხედეთ, სადაც იდგებით, იქნებით იქ შეგიძლიათ რომ ეფრანით შემოგვიერთდეთ. ეს ძალიან კარგი რამე იყო, ასე რომ თუ არ ხართ თბილისში, კახეთში, კახეთთან ახლოს, enjoy 1 2 3 წავიდა. 1 2 3 წავიდა. მოკლედ, აკაურობა კარგია, ძალიან ლამაზია, ძალიან ვერთობით, მაგრამ გვაინტერესებს როგორია ზემოდან. იმიტომ რომ რაღაც მანქანით ამოვედით და კარგი ადგილი ჩანს. ასე რომ მოდი ვნახოთ ზემოდან. წავიდა. Simple, I bring on out your Holy Spirit if I bless the temple. I slow it down, speed it up, yeah I switch the tempo. Just make sure when you bust it back, you pop it like a pimple. I know that's nasty, ooh you know I like it. Ooh you so enticing, ooh I'm so excited. Your b****es look the bestest, ooh I wanna bite it. I can see it in your eyes, don't deny it. I know you like it, I know you need that, and I'll supply it. Got that exclusive, and you should try it. The aura that I'm feeling chilling, it does something to me. I'm shooting half for shots, I miss it, that's what get you know. Taje midis. Tsavida tsarshi midis. Problemi mokhia. Nigoras. Oh. Amotivdeba, amodi, chota khaja. შევეშვათ. ეკნება, ეკნება შესაბამისი. მოკლედ ნიკას არ გაუმართლა და ნიკას ტრანსპორტის წყალში ამურს. ხო ნიკა იდა. ჩემი არა. ხო, ანუ ნიფიკასი, მაგრამ ნიკა ის. სლა! ეს არის გი. ეს არის ჩაულებული გი. ოთა აქ, ბუშკა. დავიდა. გამოვლაგდით, მორჩა ყველაფერი აქ, გასაკეთებელი ყველაფერი და ეხა გავეშვებით შემდეგ ლოკაციაზე, სადაც რბენის იმიტაცია და რბენა მოხდება, სადაც კიდე გადაიღებენ რაღაცებს და მე ყველაზე საუკეთესო ნაწილი დღევანდელი დღის. ო და მეგობრებო, ესე გამავიდა, ეხა დაიწყება რბენა, რბენის გამოჩება იორგან ჩვენ ჩავდგა და ნახოთ რა მოხდება. მაგრამ მე მაინც საჭმელები, იმიტომ რომ საჭმელი არის ის თავარი ნაწილი, როცა ყველა ესე იგი, მოვედით რესტორან ხარებაში, რომელიც ძალიან ლამაზად გამოიყურება. პირველად არა ქარ ყოფილა რა კამდე კახეთში ამ ადგილას და ძალიან ლამაზი ტყე არის, ძალიან ლამაზი ადგილია, ძალიან დიდი ტერიტორიაა და ნუ რავი, აი ნახავთ ალბათ, ხედავთ კიდეც რა ლამაზი ბუნებაა.
ავიდით ზემოთ და სანამ საჭმელი მოვა მანამდე 1-2 სიტყვა და მე ეგრევე გიჟივით. სანამ ავალთ და საჭმელს ეძგერებით, ნიკა გვეტყვის 1-2 სიტყვას. მოიხურე შენ იქამდე. მე 1-2 სიტყვა უნდა გითხრათ ის რომ 5 ის არის ძალიან დიდი ამბავი, ესეც ჩემს გარდა ბევრს გეტყოდათ ახლა აქ თავშიც და კიდევ მე მეც სიტყვის რა. მაგრამ 5-ში ვინც ნამყოფია ყველა და მეთანხმებით რომ იქ ძალიან მაგარია, ძალიან კარგია და ვინც ნამყოფია არ ახართ, ჩამოდით, ერთხელ ნახეთ იქ რა ხდება, რა მეგობრობაა, როგორი ჟირიამულია, როგორი კარგი ამბავია და ყოველთვის ჩამოხვალთ, ყოველ წელს მე გაზრდილობა. აი ახლა ის გავაკეთოთ რა ჩვენ თქვით. გავძუყნოთ, ჭამოთ. გავძოვოთ. მინდა საქმე შეუდგე. საჭმელი დაიდოს, ბიჭო. აგე? Run. ხელი დაბანაგიდა. ეხლა აქ რაც მოხდება, ყველას გაგაოცებთ, ასე რომ წავით. ესე იგი, გასრულდა ესე ამბავი. ვითა სირბილი სიზმრისა თუ როგორც არის. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ უყურეთ ვიდეოს. იმედი მაქვს რომ ოდნავ მაინც მოგანდომეთ სირბილი 5 მაისს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, არ დაგავიწყეთ დარეგისტრება და სირბილი კონფერენციისთვის, იმისთვის რომ ზურგის ტვინის დაზიანება ბევრად უფრო განკურნებადი გახდეს ვიდრე ეს ახლა არის. შედეგები უკვე დაიდონ ამდულად რეალური შედეგები და ეს მართლაც ღირს. ასე რომ არ დაგავიწყეთ ჩემი ინსტაგრამის გამოწერა და ასევე YouTube არხის გამოწერა, რომელსაც ახლა უყურებთ. აუცილებლად დროებით მომავალ შეხვედრამდე. წავიდა. არა, აწახვიდეთ ერთი წამი. აი, რამე ვიღეთ საჩუქრად. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვთქვა და ახლა წავით. წავით. And her walls like D4 ill, let ATL back to snapping, ayy. Perhaps relaxing would get me out in this jam. I just liked our 4,000 pics she posted on Instagram.